წინაშე ახლა წარმოდექი. ნამდვილი მზეთ უნახავი. მე მზეთ უნახავი, იმიტომ რომ არ მინახია მზის სხივი თითქმის 4 წლის განმავლობაში. უკვე თითქმის 4 წელია ვარ გამოკეტილი იმ ქვეყანაში, რომელიც უზომოდ მიყვარს და რომლის სის დანახვასაც არ მაგიცებენ. ეს არის არც მიჭერს და მე მინდა ყველას მათხოვ გადააზიაროს მათ შორის ეს გამოჩნდება, იმიტომ რომ იმაზე ვისაუბრებ, რაც ქართულ ხალხს ძალიან აღგაუს. მე ვიცი რომ ხალხი ძალიან შეშფოთებულია, დიდი ნაწილი, რა თქმა უნდა ხალხის აბსოლუტურად თითქმის ყველას გარდა ერთი მუჭა სამთავრობო კორუმპირებული ჩინოვნიკებისა და დანარჩენი ყველა გაკაებული ყოველდღიური პულის მოპოვების პრობლემით, ყოველდღიური ბრძოლის დარწმუნებისთვის ამას მიაქვს ხალხის დიდი ნაწილი და მე მაგრამ მინდა ორი სიტყვა თქვა იმისათვის თუ რაზე ვისჯებ და რა საკითხი ხილავ თქვენ მჭით იმისათვის რომ ჩემი მონაკრებული ჩემი აშენებული ბათუმის მონახულება მომიდა და იმისათვის რომ ჩემი აშენებული ავტობანი გამოვიარე საქართველოს იმისათვის რომ ჩემი ამოშენებული გეზით შექმნილი სისტემის საბაჟოთი შემოვედი საქართველოში იმისათვის რომ ჩემი დედულები საყვარელი სამეგრელო მოვინახულე თუნდაც ორიოდე დღით იმისათვის რომ ჩემს მშობლიურ თბილისში ჩამოვედი იპირობენ როცა არც ერთი სხვა ლეგალურიც არ გამიტოვეთ თვითმფრინავს ქონდა აკრძალული ჩემი ბორცე დასმა და თუ დასვავდნენ დამსვავდნენ ბორცე მათ არ დასვავდნენ საქართველოში გადაამისამართებდნენ სხვა ქვეყანაში სხვა საქართველოს შემოსვლის მე არ მქონდა ასე რომ ამ ფონზე რა თქმა უნდა მე ვიჯდები იმისათვის რომ შევაჩერე ჩემ ხალხთან ერთად ჩემს ჩვენ შეერთებულებთან ერთად საქართველოს სახელმწიფოები რომ გადავარჩინე 2008 წელს. გადავარჩინე საქართველოს ყველაზე უარეს რამეს რაც შეიძლება გამართო. ვიჯდები იმისათვის რომ გავინდე ჩვენი ხალხი და ავაცილე თავიდან დიდი პროვოკაცია და 2012 წელს მშვიდობიანად გადავეცი ხელისუფლება. თქვენ უბრალოდ ამ სისტემას რომელსაც თქვენ წარმოადგენთ მე რა მოსაყვანი ვარ დავით აღმაშენებელი რო ჩაგვარდნოთ თვით დავით აღმაშენებელი ხელში დიდი სიამოვნებით გაასამართლებით და ვიუჟდით ძველ პატიმრობას. იმიტომ რომ ყველაფერი რაც დაკავშირებულია ქართულ სახელმწიფოებრივობასთან, განვითარებასთან, ერთიანობასთან, სიძლიერესთან, თქვენთვის და თქვენი პატრონებისთვის არის მიუღებელი. ამიტომ მე ვინა ვარ. რომ კიდევ ერთხელ დავით აღმაშენებელსაც კი დიდი სიამოვნებით გაასამართლებით და ილია ჭავჭავაძესაც.